შოტლანდიის დამოუკიდებლობის მომხრეები პირობას დებენ, რომ არ დანებდებიან, მიუხედავად იმისა, რომ მოსამართლეები არ დაეთანხმნენ მათ, რომ ლონდონის თანხმობის გარეშე ჩატარებულიყო ახალი რეფერენდუმი. შოტლანდიის პირველი მინისტრი ნიკოლა სტარჯენი აცხადებს, რომ შოტლანდიის ეროვნული პარტია დიდი ბრიტანეთის 2025 წლის არჩევნებს დე-ფაქტო რეფერენდუმად გამოიყენებს. გარკვეულ ძალებს ვესტმინსტერში ჰგონიათ, რომ რეფერენდუმის ჩატარებას შეაფერხებენ, თუმცა ნება მომესით განმაცხადო, რომ ვერც ერთი ძალა, ვერც ვესტმინსტერში, ვერც მის გარეთ ვერ შეძლებს შოტლანდიელი ხალხის გაჩუმებას. გაერთიანებული სამეფოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების გადაწყვეტილება შოტლანდიის დამოუკიდებლობას არ შეეხებოდა. ისინი განიხილავდნენ, რამდენად აქვს შოტლანდიის პარლამენტს ვესტმინსტერის ნებართვის გარეშე რეფერენდუმის ჩატარების უფლება. ეს არ იყო ის პასუხი, რომლის მოსმენაც დამოუკიდებლობის მხარდამჭერებს სურდათ. თუმცა ისინი იმეც არ კარგავენ. შოტლანდიაში ბოლოს გამართული არჩევნების შემდეგ უმრავლესობაში დამოუკიდებლობის მომხრე კანონმდებლები დაბრუნდნენ. ახალი წლის პერიოდში გაიმართება შოტლანდიის ეროვნული პარტიის კონფერენცია, რომლის წევრები არ დაიშურებენ ძალისხმევას, რომ შოტლანდიის დამოუკიდებლობას მიაღწიონ.